וואי, משולה. וואי, משולה. גאנה בטאוויט. וואי, משולה. תמידי. פאלף שטקשטיובה. Sunrise, what about rain? What about all the things that you said we were to gain? What about killing fields? Oh! Is there a time? What about all the things that you said was yours and mine? Did you ever stop to notice all the bloodshed before? Did you ever stop to notice crying girls just ripping shorts? Beyond the stars, ah, now normal, I don't know where we are. As long as we're drifting far. Ooh, ooh. Hey, what about yesterday? What about this? ნამდვილად ძალიან პრეტენზიული სიმღერა ურთულესად შესასრულებელი და ყველა ამოცანა რომელიც აქ იყო შენ არათუ არაჩვეულებრივად შეასრულე ბევრად უფრო გაართულე კიდევ რამაც კიდე საერთოდ გამაკვირვა ცოტა უკანკალე ხე მიკანკალე მე უცხოელად უნდა ვთქვა რომ მე ასეთი მოლოდინი საქართველოში არც ერთ პროექტზე არტო არ მინახავს ასეთი მოლოდინიც არ მქონია. მე ვარ ბედნიერი რომ ეს ხდება აქ ამ ქვეყანაში და ეს ბავშვი არის ქართველი და ეს სამღერის. იცირო ძალიან მაგრამ ღერი. ძალიან სწორი თამდაბალიც რომ არის ყველაფერთან ერთად. შენი ტყუპისალიც ესე კარგად მღერის? დი. ღერის? მე ძალიან მინდა ვნახო ტყუპისალი. Tamam. Bu bir saniye, galiba bir de saniye.